მოგესალმებით მეგობრებო, ეს მე ვარ ამიკო. დაგიბრუნდით დიდხნიანი პაუზის შემდეგ. მოკლედ, დღეს მე და ჩემი ძმა წავალთ ოფროუდზე და ასევე შევაჯიბრებით 50,000 კრედიტზე, რომელიც გადაეცემა მოგებულს მანქანებით დადგომაში. ახლა მოდი ავარჩიოთ ოფროუდისთვის მანქანა და დაველოდოთ ჩემ ძმას. მოკლედ მეგობრებო, როგორც გითხარით, მოვიდა ჩემი ძმა, მიესალმე. სალამ. ლაშა. როგორ ხარ? ძმამ ასეთი იდეა მომაწოდა, რომ იცოდა რაღაც ადგილი, სადაც კარგი ოფროუდია და მოდი გავყვეთ. და ვნახოთ რა ადგილი აქვს იგი რომლის არჩეული. ასევე მეგობრებო, სანამ გიორგი მანქანას აკეთებს, მე გეტყვით თუ რა გეგმები გვაქვს ჩვენ. თუ ეს ვიდეო გავარდა, ვაპირებთ კიდევ შემოგთავაზოთ სხვადასხვა ტიპის ვიდეოები, მაგალითად ჩვენი მანქანების აკაუნთის განხილვა, კიდევ ასე მაგალითად მანქანების ინტერიერების განხილვა, ასევე გვექნება ბევრი გათამაშებები, ეს იქნება მანქანა, ფული, თუ ასე შემდეგ რა. გავათამაშებთ მილიონს. კი, ასევე შეგვიძლია, ვისაც ძველი ვიდეოები არ გაქვთ ნაყურები, გასწავლოთ თუ როგორ იშოვოთ ფული. თუ გსურთ ამის გაგება, დაგვიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გადავიღებთ შემდეგ ვიდეოს თუ როგორ იშოვოთ ფული. მოკლედ მეგობრებო, გავათამაშებთ ნაღდი ფული, რომელიც ღირს აი ზუსტად მაგ მანქანას, რომელსაც თქვენ ამოირჩევთ. თუ ეს ვიდეო გავარდება. წამოდიხარ. დიახ. ასევე გეტყვით და შეგახსენებთ, რომ გამოიწერეთ და დაალაიქოთ ჩვენი არხი და ვაპირებთ მომავალშიც კიდევ სხვადასხვა ტიპის ვიდეოების გადაღებას. ჯერჯერობით საქართველოში ერთადერთი, ვისაც car parking-ის კონტენტი აქვს გადაღებული, თუ არ ვცდები, არის Slender BM-ა. და რა ვიცი, საკმაოდ კარგი კონტენტი აქვს და ვეცდებით, რომ სხვა იუთუბერებსაც თუ ექნებათ სურვილი და თუ გვექნება საკმარისი პოპულაცია, რომ მანთან ერთად გადავიღოთ ვიდეოები. ძალიან გაგვიხარდება მეგობრებო. დიახ. თუ მაგდენს მივახტეთ. ახლა კიდე ავიდეთ, სადაც მივყავართ გიორგის. ეს ადგილი მეტად მოკლედ მეგობრებო და ეხლა წავედით მთავარ. Let's go. წავიდეთ რა, ვნახოთ რა ადგილი აქვს გიორგის შერჩეული. ოღონდ აუცილებლად მე უნდა გამიყვან და ნაღდი საოცრებად სილამაზეს გავიხადო. მეგობრებო, ასევე შეგახსენებთ, როგორც ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, ასევე გვექნება შეჯიბრი, დავეჯიბრებით საკმაოდ გაძლიერებული მანქანებით. დავეჯიბრებით საკმაოდ გაძლიერებული მანქანებით, დიდი ცხენის ძალის მქონე მანქანებით და ეს ყველაფერი იქნება 50,000 კრედიტზე. მოგებული წაიღებს ამ 50,000 კრედიტს, წაგებული კი, ნუ როგორც მოგეხსენებათ, დარჩება ისე. ახლა კი გიორგი ავიდა აქ. შემოგთავაზებთ ახალი ტური, არის ძალიან ლამაზი და იმასაც შემოგთავაზებთ. დიახ, ამ ყველაფერს შემოგთავაზებთ შემდეგ ვიდეოში, რადგან ძალიან არ გაიწელოს ეს ვიდეო და მოსაწყენი არ იყოს. პატარა იყოს. აუ, აქ სადღაც გადავა. 2000 years later. მეგობრებო, ძლივს გამოვიდნენ აქედან გზა. ახლა ავალთ, მოკლედ. ისევ მთაზე და დაგიბრუნდებით. A few moments later. დაგიბრუნდით მეგობრებო, ახლა ავალ გიორგისთან და შემდეგ გადავალთ პირდაპირ შეჯიბრზე, რომელიც კიდევ შეგახსენებთ, არის 50,000 კრედიტზე. აქ ნელა გადავიდე, რომ ის არ ავტრიალდე. ამოვედი აქ და ეხლა უნდა ავიდე აი ამ დიდ კლდეზე. ასე ავტრიალდე აქ. ეს და ავედით მეგობრებო. ახლა გადავედით გიორგისთან. და ამოვედით მეგობრებო. სად ხარ? გადავიდეთ იქ და ამოვედი, ახლა დრონით განახებთ ყველაფერს. აქ ეხლა მოდი კუნძულში. რომ მოდი. გადავიდეთ მეგობრებო შეჯიბრზე. დაგიბრუნდებით. Million, zillion, jillion, dillion, cotillion times later. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით, როგორც გითხარით. უკვე ვართ სხვა მაპში, რომელიც ხარჯია. ახლა ჩვენ ვიმყოფებით აი აქ, სადაც ეს ზარი არის. და დავდგებით სადღაც აქამდე. სამი. მოკლედ გიორგი არის მერსედესით, მე ვარ კონისეგით. ორივეს გვაქვს 1695 ცხენის ძალა და ვნახოთ რომელი მანქანა მოიგებს. სამ წამში წავალთ. 1 2 3 1, go! კარგით. მოდი ვაღიაროთ ეს წაგევა, რადგან ავილეწე მეგობრებო. ახლა მივალ. მოდი დავდგეთ აქ. აზრი არ აქვს როგორ დავდგები, ვიყავი ეგრე. და გამოვიდიოთ რაღაც ეს თავისი კუთვნილი პრიზი. ასევე მეგობრებო, თუ გინდათ გასწავლოთ, როგორ შეგიძლიათ იშოვოთ სადღაც ერთ საათში მილიონამდე კრედიტი, აუცილებლად გაგვიწერეთ კომენტარებში. ასევე გამოიწერეთ აქი. Yeah, boy. და დაალაიქეთ ვიდეო. ასევე შემდეგ ვიდეოში იქნება ახალი მაპის განხილვა, სხვადასხვა მანქანების განხილვა, როგორც და ასე შემდეგ, ინტერიერები და დაგიბრუნდებით შემდეგ ვიდეოში. Bye!.